Ახალ ქალაქში ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. Ამ ეტაპზე ადგილზე გრუნტის სამუშაოები ხორციელდება. Კაშიც მშენებელი კომპანია აქტიურად ელიტ მოტორსის ბრენდის მცირე და მძიმე სამშენებლო ტექნიკას იყენებს. Ჩვენ პროცესი ადგილზე ვნახეთ და ახლა ელიტ მოტორსის კიდევ ერთ მძიმე ტექნიკაზე და მის შესაძლებლობებზე გიამბობთ. Ახალ ქალაქში ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. Სამშენებლო სამუშაოებს ჩეპესი აეს საქართველო წარმატებით ახორციელებს. Კომპანია ქვეყანაში ახალი სამშენებლო და ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებაში აქტიურადაა ჩართული. ჰიდროელექტროსადგურზე სამშენებლო სამუშაოები ყოველდღიურად უწყვეტად მიმდინარეობს. Ამ ეტაპზე ადგილზე გრუნტის სამუშაოები ხორციელდება, რაშიც კომპანია აქტიურად ელიტ მოტორსის ბრენდის, კერძოდ კი გერმანული ვაკერ ნოისონის მცირე და მძიმე სამშენებლო ტექნიკას იყენებს. Ჩვენი მყოფები აეს საქართველოს პროექტზე, რომელიც ასრულებს სამუშაოებს ახალქალაქის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობაზე და ვეხმარებით, ვაწვდით მათ ვაკერ ნოისონის პროდუქციას, სამშენებლო ტექნიკას, რომელიც გამოიყენება გრუნტის კომპაქციისთვის უკეთესი ხარისხის მისაღებად. Კომპანია ვაკერ ნოისონი არის გერმანული კომპანია, წარმოადგენს პრემიუმ კლასის ბრენდს, რომელიც არის ფაქტიურად რიგ შემთხვევებში უანალოგო და უკონკურენტო. Ჩვენ თანამშრომლობთ ბევრ კომპანიასთან ადგილობრივ ბაზარზე, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის ხარისხი. Როგორც მშენებლობაზე აღნიშნავენ, ვაკერ ნოისონის ტექნიკით გრუნტის კომპაქცია ბევრად უფრო მარტივია და ასევე ხარისხსაც მაღალს იღებენ. Ჩვენ ვიყენებთ ძირითადად ვაკერ ნოისონის კომპაქტორები და როგორც ვაკერ ნოისონის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში, კომპანია ელიტ მოტორსთან თანამშრომლობთ, როგორც ერთ-ერთი ცნობილი კომპანია საქართველოში. Ჩვენი პროექტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მარტო თვითონ პროდუქტების ხარისხი, ასევე სერვისის და მეინტენენსის სერვისები და კომპანია ელიტ მოტორსი საქართველოში არის ერთ-ერთი კომპანია, სადაც შეიძლება ადვილად ამ ყველაფერის ერთად რომ მივიღოთ. გერმანული ვაკერ ნოისონის ბრენდი ბაზარზე 170 წელია რაც წარმოდგენილია. ის ერთ-ერთი წარმატებულია ისეთ ტექნოლოგიურ შესაძლებლობებში, როგორიც არის მაღალსიხშირული ვიბრირება. რაც შეეხება კომპანია ელიტ მოტორს, ის ქვეყანაში მიმდინარე მსხვილი პროექტების განხორციელებაში მონაწილეობას მისი მძიმე ტექნიკით აქტიურად აგრძელებს. Am temaze განაგრძობთ საუბარს საბა ზედგინიძე, ელიტ მოტორსის პროდუქტების მენეჯერი გვერდება პირდაპირ ეთერში. საბა, დილამშვიდობის, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Პირველ რიგში გერმანულ ბრენდზე მინდა ვისაუბროთ. Რამდენი ხანია გერმანული ბრენდი? Ჩვენ გავიგეთ, რომ დიდი ხანია ისინი საქმიანობენ ზოგადად ბაზარზე. Ჩვენთან რამდენი ხანია ელიტ მოტორსმა მათთან ერთად პარტნიორობა დაიწყო? ვაკერ ნოისონის წარმომადგენლები ვართ 2008 წლის მერე, ანუ შემოგვაქვს ეს პროდუქცია და საკმაოდ წარმატებულად, იმიტომ რომ თვითონ პროდუქტმა ძალიან მალე დაიმკვიდრა კარგი სახელი ბაზარზე თავის ხარისხის გამო, ან არის გერმანული, ძალიან საიმედო და მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი არის კონკურენცია, ანუ ძალიან ბევრი მომხმარებელი. დაუპირატესობები აქვს ამ ბრენდს, ანუ როგორ ხდება მისი გამოყენება სამშენებლო ინფრასტრუქტურულ პროექტებზე? გასაგებია პირველი, ასე ვთქვათ, რაც მას უპირატესობას აძლევს, ალბათ, რომ არის გერმანული, როგორც ეს ასოცირდება ხარისხთან, ცხადია, მაგრამ შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, როგორ პოზიციონირება, როგორ ხდება მისი ბაზარზე, უმეტეს კონკურენციის პირობებში? კი, პირველ რიგში არის ტექნოლოგიური უპირატესობები, ანუ ვაკერ ნოისონი პირველი ბრენდი არის, რომელმაც საერთოდ, ანუ ბეტონის ვიბრირებაში, ვთქვათ, ანუ იგივე გრუნტის ვიბრაციაში გამოიყენა მაღალჰერციანი ვიბრირება, ან ეს არის 200 ჰერცი და მეტი, რომელიც ანუ 90% ჩვენს კონკურენტებს არ არც კი გააჩნია თავის პორტფოლიოში. კი, გვაქვს ანუ ეს უპირატესობები, ასევე გვაქვს ანუ კარგი ხარისხი, იმიტომ არა რომ მხოლოდ გერმანიაში შეგაკეთებული, ვიყენებთ მაღალი ხარისხის მეტალს, ძრავებს და მაკომპლექტებელ ნაწილებს. შემდეგ ამ ყველაფერზე დაყრდნობით უკვე ხდება ანალიზი და შერჩევა პროდუქტის. აქ არ არის საუბარი მხოლოდ რაღაც კონკრეტულ პროდუქტზე, მნიშვნელოვანია, თქვათ, სიუჟეტის ნახსენები იყო, რომ სერვისი, რომელსაც, თქვათ, კომპანიები, თქვენი პარტნიორები იღებენ ამ შემთხვევაში, ხო? რას მოიცავს ეს სერვისი ელიტ მოტორსი ამ მიმართულებით, როგორ საქმიანობს? ჩვენი სერვისი მოიცავს მობილურ ჯგუფებს, სათარიღო ნაწილების მაღალ ათვისებას ადგილზე და, რა თქმა უნდა, კვალიფიციურ კადრებს, რომლებიც ყოველთვის გადიან მომზადებას და გადამზადებას თავის კუთხით და შეგვიძლია მოემსახუროთ უკვე ჩვენს მომხმარებელს, როგორც ჩვენთან სერვის ცენტრში, ან სხვა ფილიალებში, ასევე საკუთარ ჯობ საიტებზე.
ბაზარზე. სადაც როგორია მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ბაზარზე 2020 პანდემიური წელი იყო, ამ შემთხვევაში იყო შემცირება თუ პირიქით იყო გარკვეულწია ზრდაც. ჩვენ მქონდა საშუალება გასაუბრების, თქვენ ახსენეთ რომ საკმაოდ კარგი წელი იყო, ასე ვთქვათ, პროექტები ნაწილობრივ არ გაჩერებულა, ინფრასტრუქტურული ნაწილი მუშაობდა მაინც 2020-ში. Ну, ინფრასტრუქტურული ნაწილი მუშაობდა, ამას ძალიან დიდი მადლობა, ანუ ჩვენს, ანუ ხლა, ну, ეკონომიკა დატორ, ანუ ესეთი დამხურჭების პერიოდში იყო, მაგრამ ინფრასტრუქტურული პროექტები არ გაჩერებულა. Ეს არის ძალიან კარგი. მოთხოვნას რაც შეეხება და ზოგადად ანუ მუშაობას, ანუ გქონდა ზრდა 2019 წელთან შედარებით 20-ში საკმაოდ გავიზარდეთ, როგორც ეს კონკრეტული ბრენდი, ისე, ну, სხვა სეგმენტებიც და 21 წელიც ასე თუ ისე ძალიან კარგად მიდის. ანუ კვარტლების შედარებას რო ვაკეთებთ, წინ ვართ საკმაოდ. Შესაბამისად, ну, არ ვუჩივი ყოველთვის. Კი ბატონო, ეს ბრენდი, რომელიც გამორჩეულ პროექტებზე მუშაობს, ახალქალაქში ნახეთ. სიუჟეტში კიდევ რომელ პროექტებზე არის? Walker Nation-ის პროდუქტი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ნებისმიერ ასე თუ ისე საშუალო ან დიდ მშენებლობაზე, თბილისში ან ის ფარგლებს გარეთ. Მაგალითად, ანუ ჩვენ გვიმუშავია Walker-ის ვიბრატორებით, ანუ მე ამაგეცოდინებათ, ანუ ის ყავის სახლი რო ძალიან ლამაზი პროექტი ეგვოკერის ვიბრირებით არის გაკეთებული, ასევე ბევრი ჩვენი პარტნიორი მაგალითად Domus Development იყენებს აქტიურად, Unix იყენებს აქტიურად, Flex Group იყენებს აქტიურად სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების შესასრულებლად და ბევრი სხვა კომპანია, იგივე საგზაო იქნება თუ სამშენებლო არ აქვს. Walker Nation-თან ზუსტ პარტნიორობა გარდა იმისა, რომ გვაძლევს თქო მაღალი ხარისხის ტექნიკას და ახსენეთ რომ გადამზადება ხდება თქო სამუშაო ძალის და გვაძლევს კვალიფიკაციასაც, კიდევ ოპერატესობები აქვს, მე გულისხმობ იმას, რომ როდესაც 2008 წელს თქვა თქვენ პარტნიორობა დაიწყეთ ამ ბრენდთან, იმის შემდეგ, ანუ მარტივია თუ არა შემდეგ სხვა ბრენდებთან პარტნიორობა, როცა Walker Nation-ი ყავს საქართველოში, ანუ ისეთი ბრენდი, რომლის ცნობადობა არის საკმაოდ მაღალი. იცით რა არის, ანუ ალბათ გულისხმობთ მსგავსი პროდუქტი სხვა ბრენდებთან თუ გვაქვს. ხო, ანუ თქვენ ხო მხოლოდ ერთ ბრენდთან არ პარტნიორობთ? კი, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ის ყველა ბრენდი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ კომპანიაში წარმოდგენილი, ანუ არ დუბლირდება, ანუ ჩვენთან კონკრეტული პროდუქტით მუშაობთ მხოლოდ ერთ ბრენდთან და არ ვაკეთებთ ფასის, ვთქვათ. ხო, ანუ იგივე პროდუქტები სხვა ბრენდის არ შემოგვაქვს. არ, რა თქმა უნდა, კი ბატონო. და ანუ მიუხედავად ამისა, რომ საკმაოდ ანუ მაღალი ფასით ვარ წარმოდგენილი ბაზარზე, მაინც ძალიან კარგად მიდის, ანუ იგივე გაყიდვებით და ანუ შემდეგ ათარსეილ ბიზნესი. რა გეგმები აქვს Elite Motors 2021 წელს? 21 წელს Elite Motors ძალიან კარგი გეგმები აქვს, ასე ვთქვათ, მაგალითად არის რაღაც ანუ სეგმენტები, სადაც ვფიქრობთ, რომ შეიძლება განვითარება და ზრდა, მინიმუმ 10%, 10-15% ან ზრდას ვარაუდობთ კონკრეტულ ბრენდებზე. მათ შორის Walker Nation-ზეც, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი მიმდინარე პროექტი, იქნება ეს ჰიდროელექტროსადგურები თუ სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, სადაც ძალიან დიდი დაინტერესება არის ჩვენი ბრენდის მიმართ. რაც უფრო ბევრი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა გაჩერებულია, რაც უფრო მეტად დაიქოქება ალბათ Walker Nation-საც მოუწევს მეტი მუშაობა Elite Motors-საც, რაც კარგია. ცუდი არ არის. მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. საბაზ ედგინიძე Elite Motors-ის პროდუქტების მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებები კომპანიას.